გამარჯობა ჩემო კარგებო. მოგესალმებით ყველას. რამდენი ხანია ერთმანეთს აღარ შეუხვედრივართ. ძალიან მომენატრეთ ყველანი. ახლა ჩვენ ვიმყოფებით ბაღდათის რაიონში და ეს არის ხედი ჩვენი ბინის აივნიდან მეოთხე სართულიდან. დღეს მე და ანდრიასმა სულიად სპონტანურად გადავწყვიტეთ რომ წავიდეთ ვლადიმერ მაიაკოვსკის სახლ-მუზეუმში, რომელიც არც ისე მოშორებით არის ჩვენგან, არის სადღაც 9:30 საათის გზა ფეხით და მე და ანდრიასიც რა თქმა უნდა მაშინვე გავეშურეთ მუზეუმისაკენ. ეს არის უკვე ხიდი და ეს იმას ნიშნავს, რომ ჩვენ უკვე მიუახლოვდით თითქმის მუზეუმს, ცოტა წამოწვიმა და ანდრიასიც აი, იმიტომ დგას ესე ქოლგით, მაგრამ წამოჟინჟლა, როგორც იმერეთში იტყვიან, და ზაფხულის წვიმას ვინ შეუშინებია, ხო? ასე არ არის. ნახეთ, როგორი ლამაზი ბუნების პეიზაჟი გვეშლება თვალწინ, ჩემო კარგებო. მთელი ბუნება არის მწვანეში ჩაფლული და აქ ჩამოედინება, როგორც ხედავთ ვიდეოში, მდინარე, რომელსაც ქვია ხანისწყალი. მდინარე ხანისწყალი სათავეს იღებს სოფელი ხანიდან და სწორედ აქედან გამომდინარე დაერქვა აი ამ მდინარეს ხანის წყალი, რადგან ის სოფელი ხანიდან მოედინება. ნახეთ, როგორი ლამაზია ყველაფერი და როგორი მწვანეა, როგორ ცოცხალია ბუნება ზაფხულში. ეს არის ანდრიასი, მას ძალიან მოსწონს აქაურობა. და აი ნახეთ რა სილამაზეა, უბრალოდ ენით აღუწერელი. უკვე მოუახლოვდით მე და ანდრიასი მუზეუმის შენობას და ახლა გვინდა რომ ავიდეთ აი ამ კიბეებზე და ვნახოთ ღია იქნება თუ არა მუზეუმი. აქ ასევე ტარდება არაერთი კულტურული ღონისძიებები, როგორც ხედავთ და ახლა ხან როგორც შევიტყვე ჩატარდა ღვინის საერთაშორისო ფესტივალი. აქ სწორედ ეს გახლავთ ვლადიმერ მაიაკოვსკის სახელობის სახლ-მუზეუმი, მაგრამ უკვე კეტავდნენ, 15 წუთი იყო დარჩენილი და სამწუხაროდ აღარ შეგვიშვეს. აქ ჩამოედინება ასევე წყაროს წყალი და ნებისმიერ შეუძლია რომ მოვიდეს და წაიღოს და სწორედ მე და ჩემი და მამას ყოველთვის დავყავდით ხოლმე მანქანით წყაროს წყალის წასაღებად აქ და ბაღდათი ჩემს ბავშვობასთან ასოცირდება. მე აქა ვარ გაზრდილი, მე ბაღდათიდან ვარ წარმოშვებით და ძალიან მიყვარს აი ეს იმერეთის ეს მხარე. აქვე მდებარეობს მუზეუმთან რესტორანი, რომელიც ახლა კორონას გამო საკმაოდ აი ესე მწირედ არის დაკავებული. და არც თუ ისე ბევრი სტუმარი ყავს რესტორანს. ძალიან მოეწონა ანდრიას ეს ყველაფერი, ეს ბუნება, ჰაერი და გადავწყვიტეთ რომ მომდევნო წელს ისევ მოვიდეთ და მოვინახულოთ აქაურობა.
ნახეთ რა ადგილებია ჩემო კარგე გუბო, უბრალოდ ემოციებს ვერ ვმალავ. ეს არის ჩვენი იმერეთი, ჩვენი საქართველო, ჩვენი საამაყო იმერეთი, ბაღდათის რაიონი, ყოფილი მაიაკოვსკი. ეხლა ვართ ჩვენ მაიაკოვსკის, ვლადიმერ მაიაკოვსკის სახლ-მუზეუმის წინ. აი უკან რომ შენობასაც ხედავთ, ეს არის მაიაკოვსკის სახლ-მუზეუმი და აქ მოედინება, როგორც წეხან გითხარით, მდინარე ხანისწყალი ჩემო კარგებო. ნახეთ რა სილამაზეა ბუნების პეიზაჟი. უბრალოდ 64-ა, ვისაც აქ ცხოვრება გამოცდილი აქვს. ვერანაირი გერმანია, ვერანაირი უცხოეთი ვერ შეედრება ამ ჩვენს ბუნებას. ალბათ ყველა დამეთანხმება, ვისაც აი ესეთი ბუნება უყვარს, ვისაც ესეთი სუფთა ჰაერი უყვარს. უბრალოდ ვერ ვწყები ვიდეოს გადაყებით. ვიდეოს ოკ მონაკვეთში სპეციალურად დავტოვე აი ეს ორიგინალური ხმის ტონი, რაც თვითონ ვიდეოს ქონდა, აი ამ ვიდეოს გადაღებისას, და არ ჩაუწიე რომ თქვენ თვითონვე შეგეგრძნოთ აი ეს ხმები, რაც ესმის ადამიანს, როდესაც ხანის წყალთან ახლოს იმყოფება. მე მაგალითად პირადად ძალიან მიყვარს აი იმ მდინარის ხმა, რომელიც მიედინება. დღევანდელი ვიდეო კი მინდა დავამთავრო საკუთარი ლექსით, რომელიც დავწერე მარტის თვეში, ზუსტად ერთი თვით ადრე, სანამ მე და ანდრიასი საქართველოში წავიდოდით. იქ სადაც ჩემი ულიცგერს თოთო, ჩემი სამშობლო მუდამ ჩემშია, წარსულ ბავშვობის მოგონებები მეგონებაში ამდევნებია. აქ სხვანაირად დუდუნებს ქარი, წვიმაც სხვაგვარად მოდის შხაპოვნა. ხანის წყლის თელხი დანამავს ზაფხულს, ტალღა მოაპოვს კლდეებს თრაქუნა. უკიდეგანო ბაღდათის ზეცა, ხალხი უზომოდ კეთილშობილი, ვის შევადარო ჩემი სავანე, საჩუქარია ის ღვთის მშობელის. მე აქ მინდა ჩემო კარგებო, რომ დღევანდელი ჩემი ვიდეო დავასრულო. უღრმესი მადლობა, რომ იყავით ჩვენთან ერთად და იმოგზაურეთ ჩვენთან ერთად. იმედია, რომ მოგეწონათ დღევანდელი ვიდეო, მიუხედავად იმისა, რომ არ იყო ეხლა ვიდეო რაღაც პროფესიონალურ დონეზე გადაღებული, იმედია ამას მაპატიებთ და ცოტა თვალებს დახუჭავთ ამის გამო. მე პირადად მადლობა მინდა მოგიხადოთ, რომ ჩემთან ერთად განიცადეთ აი ეს ჩემი მშობლიური კუთხის სიხარული და გაიზიარეთ ეს ჩემი ბედნიერება. ეხლა იცით, რომ ვარ წარმოშვებით ბაღდათიდან, იმერეთიდან, და სწორედ ჩემი მშობლიური მხარე არის ბაღდათი, რომელიც მე ძალიან მიყვარს. მე აქ დაგიმშვიდობებით დღეს, ყველანი ძალიან მიყვარხართ თქვენი მაკა დროებით.